netgazeti და მოიმატა ფასებმა. ლაფერზე ახლა მეტნაკლებად მაინც მოიმატა. ფასები ეს ახალი ამბავი არ არის. ჩვეულებრივი ჩვენაირი მოკტავისთვის ძალიან რთულია და ჩვენ პრემიები არ აგვაქვს და არც ხელფასთან დანამატი ცხოვრობ ჩვეულებრივად ზოგი მუშაობ ზოგი უმუშევარია ზოგი პენსიაზე ზოგი პენსიაზე და აი ამით ვაპირებთ ახალი წლის შეხვედრას და არ ვიცი ასეთი სხვაობა ზოგს კონდეს მილიონი და ზოგს არაფერი ასე არ შეიძლება ყველაზე მეტად რაზე გაიზარდა ფასი თქვენ დაკვირვებით ყველაფერზე ცოტა გაიზარდა, თევზი გაიზარდა. Ну, თუნდაც მანეთი და ახლა ვიკითხეთ წითელი თევზი. რა ნარჩენები ღირდა 10 ლარიში და ახლა უკვე 11 ლარი ხო? წარმოიდგინეთ, ლარი იმაში 50, 10 თეთრი, 5 თეთრი, ეს უკვე რაღაც უბრალო ადამიანს ჯიბეში უფასალია. მე არ გაგაზილი არ არის არა. ადრე როგორც ვკიდებობდი, ახლა ვიკიდე 10 ლარად. 10 ლარში იყიდეთ საქონლის ხორცი? საქონლის ხორცი და 8 ლარში აი სახაშლამე ვიღებდი. ამდენი ლარზე ფიქრობთ რომ დახარჯავთ? დახარჯო? დახარჯო ადვილია, ბიჭი დაბადების წესის პირველშია, მაგრამ რას დახარჯა? თელი წვის წინა წინა სარაფეთული კეთი. მაინც უნდა ეცადო. კლაცეში არ დავარდიეთ ცოტა რაღაცას მოიწოვა. 100 ლარი არაფერში არ გიყოფა, მარტო წვანი ლიღის 100 ლარი მგონია აგერ, აი რო იყიდოდა. საჭიროა ერთი 300-400. ახლა სუფრა რო დადო 300 ლარი გჭირდება. ისიც არ იყოფა. არ იყოფა, მაგრამ ნუ აი გაჭირვებით, ხო გაჭირვებით რაღაცას იზამთ. აი რამდენს ანგარიშობთ თქვენ, ანუ რა დაუჯდება საშუალო სტატისტიკურ ქართულს? აი რომ ყველაფერი კონდეს, ალბათ 300 ლარი მაინ დაუჯდება. 300 ლარი. ხო. გოჭიც რო კონდეს, ინდაურიც რო კონდეს, ხილი, ხაჯაპური და ამის გას. აი რამდენს ანგარიშობთ, რომ საახალწლო სუფრა რამდენი დაგიჭდებათ თქვენ? ეგ ინდივიდუალურია ხო იცი საერთოდ. მე მაგალითად 200 ლარში უნდა ჩავედი. სტუმრების გამასპინძლებიანად და იმათ საჩუქრებიანად. აი 200 ლარში რა შეიძლება რო ვიყიდოთ? ეხლა გოჭს არ ვიყიდე. ვერ ვიყიდე. 50 ლარიანი ინდაური, აგერ ხორცი ვიყიდე. განაჩენი სახში მაქვს, მე სოფელი მაქვს კარგი და იქიდან მაქვს ნიგოზი, ბევრი რამე. იმიტომ მიჯდება კიდე იაპიდა. 200 ლარს რო ვანგარიშო, რატო ეცახი ისი? სტუმრები რომ მოდია იმაზე რომ ამბანერკა რაღაც ხო უნდა გაატანა. ყველა ფიანად ვიდა. და ეს 200 ლარი აი თქვენი შემოსავლების რამდენი პროცენტი არის დაახლოებით? ფიურ თვეში დღეის მდგომარეობით 200 ლარი ჩემი შემოსავლის 20%. ჩემის აზრით 500 ლარი მაინც ჭირდება. ყველაფერი სალათები, გოჭი, ინდაური, ქათმები, რა ვიცი, ყველაფერი საშუალო სუფრა რო გაშალოს.